მოიცა, მოიცა. აა, უი, ბოდიში. გაიცანით, ეს არის ემილია, მაგრამ კიდე რაღაც სხვა სახელიც გაქვს, ხო? ორი სახელი გაქვს. რა სახელი გაქვს კიდე? ემილი. არა, კიდე მეორე? მესამე. მესამე რა არის? მინია. აა და რატომ გაქვს ამდენი სახელი? არ ვიცი. არ იცის, მაგრამ ბევრი სახელი აქვს და 8 თებერვალს აქვს დაბადების დღე. ეხლა ჩვენ ვართ, სად ვართ აბა მოუყევით? ბერიანდიას ფონდში ვარ. ხო, და ვემზადებით შენი დაბადების დღისთვის. 8 თებერვალს გაქვს. რა გინდა უთხარი აბა მაყურებ. უთხარი ნუ გცხვენია გოგო. ეხლა ჩვენ ჩამოვთვლით. მიდი! ჯერ ვწერთ და მერე ერთი ორი საჩუქარი თქვი ხმამაღლა, რომ ხალხი მოემზადოს. ოქროს საყურები. კიდე? ანუ ოქროს საღურების და სპონსორი ტელეფონი. ტელეფონი? ანუ სულ ეხლახანს გაიხვიტა ყურები ჩემი აზრით, იმიტომ რომ მანამდე არ შემიმჩნევია ეს ოქროა, რაც გიკეთია? არა. არა. მოკლედ 8 თებერვალს აქვს დაბადების დღე, პირველი რაც ვიცით, ოქროს საყურეებია და სია მერე მზად იქნება. მადლობა.